უბედურებაა ჩვენი რეგიონისთვის და სრულიად საქართველოსთვის. ახალგაზრდა ექიმის გარდაცვალება დღეს მიუსამძლეთ ოჯახს და ძალიან სამწუხარო ფაქტია. რაც შეეხება ვაქცინაციას, ზოგადად ვაქცინაცია ისევ სამწუხაროდ ერთადერთი ბრძოლის იარაღად რჩება, როგორც ჩვენს ქვეყანაში, ასევე მსოფლიოში. რაც შეეხება თუ რომელი ვაქცინით უნდა აიცრან რა პირობებში და შემდგომში ვაქცინაციის შემდგომი გართულებების პოვნობა როგორ მოხდება, ეს ჩემს კომპეტენციას წინდება. ხიშის მომენტი არსებობს, თუმცა როგორც ხედავთ, სამედიცინო პერსონალი თვითონ მეგიც მოუწოდებდა ჩვენს მოსახლეობას, ექიმებს, რომ აიცრან, ისე ვიმეორებ, რომ ეს რჩება სამწუხაროდ ერთადერთი იარაღად დღეს კოვიდთან ბრძოლაში. თუმცა არსებობს ქართულებების რისკი, არსებობს, რომ ამას უნდა დაკავშირებით ექიმებმა გააკეთონ კომენტარი.